კომპანია ფაზის ოილი ყულევში ნავთობ გადამამუშავებელი ქარხნის მშენებლობის დაწყებას 2022 წლიდან აანონსებს. ამის შესახებ BMG-ს კომპანიის დირექტორმა გია შავდიამ განუცხადა. ყულევში თავისუფალი ეკონომიკური ზონის შექმნას და ადგილზე კარბამიდის ქარხნის მშენებლობას სოკარ ჯორჯია ინვესტმენტი გეგმავდა. აღნიშნული პროექტის განსახორციელებლად 2012 წლის 12 სექტემბერს საქართველოს მთავრობის განკარგულების მიხედვით ყულევის თიზის შექმნის პირობები განისაზღვრა. თუმცა აზერბაიჯანის სახელმწიფო ნავთობ კომპანია აღნიშნული პროექტი არ განახორციელა და 2016 წელს კომპანიის ვალდებულებები კომპანია ფაზის ოილმა გადაიბარა. გია შავდიას თქმით, ფაზის ოილი ნავთობგადამამუშავებელი ქარხნის მშენებლობაში 1,2 მილიარდი დოლარის ინვესტიციის შედებას გეგმავს. ქარხანა წლიურად 4.5 მილიონი ტონა ნედლი ნავთობის გადამუშავებას აპირებს. Sastumro Qvarlis tba gafartoebashi 7 million dollars debs, rogorc Sastumros martveli kompaniya M grupis biznesis ganvitarebis direktori Inana Mzhavanadze BMG-s tanatskhadebs, Sastumros akhali korpusis mshenobloba aktivurad mimdinareobs da is pirvel stumrebs 2022 tslis bolostvis miigebs. Akhali Sastumros shenoba 60 nomers 200 adamianze gatsvil sakonferentsio sivrtses, 200 stumarze gatsvil restorans, lounge bars, Alaznis velsa da Qvarlis tbaze khedebit 2 terasas. Aseve dakhurul satsurao Pasta სხვა სერვისებს გაერთიანებს. Სასტუმრო ყვარლის ტბა ამ დროისთვის 120 ადამიანს ასაქმებს. Ობიექტს ერთდროულად 150 ადამიანის მიღება შეუძლია. 15-მდე დასახელების ღვინის მწარმოებელი ქართული კომპანია ჩელეთი მომავალი 3 თვის განმავლობაში ევროპის 10 ქვეყანაში ეგრეთ წოდებულ pop-up მაღაზიებს მოაწყობს. ამის შესახებ BMG-ს ჩელეთის კომერციულმა დირექტორმა ანა მირიანაშვილმა განუცხადა. მისი თქმით, მეღვინეობა, რომელიც ამ დროისთვის 80 ჰექტარზე კლასიკურ მარანს, მიწისქვეშა ღვინის სიძველესა და ტურისტულ ცენტრებს აერთიანებს, სამომავლოდ სასტუმრო საშენებასაც გეგმავს. მეღვინეობა ჩელეთის მაღალი საფასო სეგმენტის ღვინის 90% ექსპორტზე 20-მდე ქვეყანაში გადის. კომპანია ახალ საერთაშორისო ბაზრებს ყოველწლიურად ითვისებს. Მათ შორის 2021 წელს მეღვინეობა ჩელეთი უკრაინის, ყაზახეთისა და ამერიკის შეერთებული შტატების ბაზრებზე პირველად შევიდა. Sursatis eronulma saagentom Tbilisi Khudadovis kuchaze mdebare khurtsis sarealizatsio da sazogadoebrivi qvebis 8 obyektis sheamotsma da 4s satsarmo protsesi sheuchera. Rogorc BMG-s saagentodan atsnobes shemotsmabisas gamovlina kritikuli da arakritikuli sheusabamobebi, mat choris sanitarul higienuri normebis ukheshi darkhveva, vadagatsuli da jarmtelobis nishandebis armkone khurtsi, etiketirebisa da mikulevadobis tsesis darkhveva da lukulia 200 kilogrami svadasva sakheobis khurtsi romelis ganadgurebas კომდებარება. ლანჩხუთის სოციალური კაფე კეთოსთან მოეწყო დღესდღეობით კაფე რაიონში შეკრების ერთადერთ ადგილს წარმოადგენს, რომელიც ხშირად ტრენინგებს, ფილმის ჩვენებებს, პოეზიისა და ელექტრონული მუსიკის საღამოებს მასპინძლობს. პროექტის მხარდასაჭერად საქართველოს ბანკის მხრიდან 25000 ლარის მოცულობის ინვესტიცია განხორციელდა. კაფე შეშემო პირებისთვის არის ადაპტირებული და მომხმარებელს ქართულ და ევროპულ სამზარეულოს თავაზობს. კაფეში კეთოსთან 100-მდე ადამიანია დასაქმებული, მათ შორის შეშემო პირები. Karpanjrebis mtsarmoebeli kompaniya Dio akhali tsilidan 2 milioni laris investitsiit akhal satsarmo saamokmedebs. Rogorc BMG-stan saubrisas Dios martveli partneri da tanadampuznebeli tamas daushvili aghnishnavs, proektis ganxortsieleba atsarmoes sakartvelos sesxis protsentis tanadafinansebis programit jer kidev pandemiamde daiqo, tumtsa krizisulma periodma misi ganxortsieleba droshi gaakhangsleva. Kompaniya am droistvis akhali karkhnis dakomplektebas asrulebs da akhali tsilidan aluminis karpanjrebis da rkina parketebis tsarmo ებას სრული მასშტაბით გახსნის. შედეგად დიოს ალუმინის კარფანჯრების და რკინა პარკეტის წარმოების მოცულობა დაახლოებით 20-25% გაიზრდება. წარმოებაში დაახლოებით 40 ადამიანი დასაქმდება, რის შემდეგაც კომპანიაში დასაქმებულთა საერთო რაოდენობა 200-ს მიაღწევს. საქართველოში დაახლოებით 1 მილიონი ადამიანი სათამაშო ბიზნესით ვეღარ ისარგებლებს. Ასეთი აი კანონ პროექტის მიზანი, რომლის წარდგენას მთავრობა უახლოეს პერიოდში პარლამენტში გეგმავს. მოსალოდნელი შეზღუდვები ასეთია: 25 წლამდე პირები ვერც ონლაინ და ვერც ფიზიკურად შეძლებენ კაზინოების სარგებლობას. ონლაინ კაზინოები საგადასახადო ტვირთი დაახლოებით 70%-ით გაიზრდება. გარდა ამისა, სოციალურად დაუცველებსა და საჯარო მოხელეებს სათამაშო ბიზნესით სარგებლობა აღარ შეეძლებათ. ასევე სასამართლოს ნებართვის საფუძველზე ოჯახის წევრისთვის კაზინოების სარგებლობის აკრძალვაც შესაძლებელი იქნება.
ამ ყველაფერს სარეკლამო ბაზარზე და უცხოეთში თანხების გადარიცხვაზე შეზღუდვებიც ემატება. Reklamis natsilshi shezguduva sheekheba rogorc gare reklamas aseve sa televizio reklamas da am natsilshi darcheba mkolot sponsorobis khelshekrulobis gaformobis shesatsleboba rats es vtkvat migebuli praktika da bolo natsili es ari utskhoetshi tankhis gadaritskhvis shezguduva am natsilshi sagadasakhado momsakhurebis providerebi gaakontroleben imas rom atmier gatsemuli sagadasakhado baratit utskhor satamasho biznesis ganmakhortsielebel kompaniis sasargeblot gadakhtebi ar განხორციელდეს. მართალია, მთავრობა უკვე მზადა რეგულაციები პარლამენტს განსახილველად გადაუგზავნოს, მაგრამ სათამაშო ბიზნესის წარმომადგენლები, როგორც თავად ამბობენ, ინფორმაციულ ვაკუუმში არიან. ასოციაციის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი გიორგი მამულაიშვილი აცხადებს, რომ ორი წლის წინაც ჰქონდა მთავრობას ასაკობრივი ცენზის 25 წლამდე გაზრდის სურვილი, თუმცა მაშინ ხელისუფლებამ კერძო სექტორს მოუსმინა. Ratom sheitsvala midgumebi mas shemdeg satamasho biznesis asotsiatsias kitkhvaze pasukhi araqs. Vefikrop ro sakmaot arastsori midgoma aris, rodesats biznestan konsultatsiebis gareshe aketeb raime kritikul gadaqvetilebas an ganzqadebas, rats pirdapir azianebs biznes. Ak saubari aris sakmaot mskhvil უცხოურ კომპანიებზე, რომლებიც წარმომადგენლები არიან საერთაშორისო ბაზარზე და შესაბამისად ესეთი ტიპის განცხადებები და ესეთი ტიპის მიდგომა საკმაოდ დამაზიანებელია არა მარტო ბიზნესისთვის, არამედ ჯამში საქართველოს იმიჯისთვის. საპასუხოდ ლაშა ხუციშვილი ამბობს, რომ შეხვედრები კერძო სექტორთან იქნება, მაგრამ რამდენად შეცვლის ეს მთავრობის გეგმებს, მაშინ როცა ყველა რეგულაცია თითქმის გაწერილია, უცნობია. ეს ბიზნესი ყველგან არის რეგულირებული, მოდი ასე ვთქვათ. მსოფლიოს ყველა ქვეყანაში და რიგ ქვეყნებში საკმაოდ კაცრად, ევროკავშირის ქვეყნებში საკმაოდ კაცრად რეგულირდება. ამ ნაწილში ნამდვილად ვერ გავიზიარებ ამ პათოს, რომ ეს ვთქვათ რეგულირება სექტორისა, მით უმეტეს როდესაც საუბარი არის სათამაშო ბიზნესზე, რაიმე ტიპის ეს ვთქვათ სურპრიზი უნდა იყოს ვინმესთვის. ამ ყველაფერს ვთქვათ დამატებით არგუმენტებს და მათ შორის ვთქვათ ამ გადაწყვეტილების მოწინააღმდეგე ხრისგან ვთქვათ მოვისმენთ. რა შედეგებს მოიტანს აზარტულ თამაშებზე მოსალოდნელი შეზღუდვები, ამას თავად კერძო სექტორი პროგნოზირებს და ერთ-ერთი მთავარი საფრთხე მათი აზრით ჩრდილოვანი სექტორის გააქტიურება იქნება. ეს კატეგორია ხალხი ყველა გადაინაცვლებს არალეგალურ საიტებს, რომელიც საკმაოდ სერიოზულ პრობლემას შექმნის და ამაზე პასუხისგებლობა ისეთ შეგრძნება მაქვს, რომ არავინ არაპირებს აღებას. ფაქტიურად ეს გამოდის ბიზნესის ხელყოფა, რადგან 70% გადასახადი ცოტა არალოგიკური არის. აღარ მოხდება ის ინვესტირება, რასაც სათამაშო ბიზნესი აკეთებს სხვა ბიზნესებში, თუნდაც ტურიზმის განვითარებაში, თუნდაც სხვადასხვა სფეროების განვითარებაში. საერთოდ მოისპობა ფაქტიურად სარეკლამო ბიზნესი. თავის მხრივ მძიმე პროგნოზები აქვთ ეკონომისტებს. ნაწილი უმშევრობის მოსალოდნელ ზრდაზე საუბრობს, რადგან სათამაშო ბიზნეს ტურიზმის სექტორზეც აქვს გავლენა. ნაწილი კი აცხადებს, რომ მთავრობის მთავარი მიზანი ცალკეული სატელევიზიო არხებისთვის სარეკლამო შემოსავლების შემცირებაა. უმშევრობის დას უდაოდ გამოიწვევს, იმიტომ რომ ერთი არის ადამიანები, რომლებიც დასაქმებული არიან ამ კომპანიებში და მეორე არის ადამიანები, რომლებიც დასაქმებული არიან კომპანიებში, რომლებიც დამოკიდებულია აქედან შემოსავლებზე და შეიძლება საბანკო ტრანსფერები აკრძალონ, მაგრამ სხვა საშუალებები არსებობს. ხელისუფლების გვერდის ავლით ადამიანები შეძლებენ საზღვარგარეთ თამაშს და ეს ფული მაინც გაედინება. სიანულეში მეგონი რა განზრახვა არის, პრინციპში მოგვიდოს და დაახრჩოს ოპოზიციური არხები და შეუზღუდოს შემოსავალი ქართულ მოოცნებამ, იმიტომ რომ ძალიან დამოკიდებულები არიან, მნიშვნელოვნად დამოკიდებულები არიან ყოველ შემთხვევაში ეს ტელევიზიები. აზარტული თამაშების რეგულირებისთვის კანონპროექტს მთავრობა პარლამენტს დეკემბერში გადაუგზავნის. რა თანხას დაკარგავს შედეგად ბიუჯეტი, ფინანსთა მინისტრს არ დაუსახელებია, თუმცა აღნიშნა, რომ დასაბეგრი ბაზის ცვლილება ამ დანაკარგებს გაანეიტრალებს. ვიდრე სათამაშო ბიზნეს რეგულაციებს დაუწესებენ, BMG-მ გამოთვალა მთლიანობაში რა გადასახადებს იხდიან აზარტული თამაშების კომპანიები. ეს მოჩვენებელი მაქსიმალური 2019 წელს იყო და ის 420.4 მილიონ ლარს შეადგენდა, რაც
2020 წელს პანდემიის გამო 302.1 მილიონამდე შემცირდა. კლების მიზეზი ფიზიკური კაზინოების მიმართულებით დაფიქსირებული შემცირება იყო. რაც შეეხება აზარტული თამაშების სექტორში არსებული კომპანიების ბრუნვას, ამ რიცხვმა 2020 წელს 32 მილიარდ ლარს მიაღწია. პრემიერ-მინისტრი ვიცე-პრემიერს ევროპაში აგზავნის. ლევან დავითაშვილის მისიაა შეისწავლოს ევროპის სოციალური პოლიტიკის რეფორმის საუკეთესო გამოცდილება, რომელიც შემდგომ საქართველოში უნდა დაინერგოს. შეგახსენებთ, გასულ კვირას ირაკლი ღარებაშვილმა სოციალური პოლიტიკის რეფორმა დააანონსა, რომლის თანახმად მთავრობა 300,000-მდე შრომისუნარიანი მოქალაქეების ამუშავებას გეგმავს. რეფორმაზე მომუშავე ჯგუფს სწორედ ვიცე-პრემიერი, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრი ლევან დავითაშვილი ხელმძღვანელობს. დეკემბრის დასაწყისში სამუშაო ჯგუფი გაიმართება ევროპის რამდენიმე ქვეყანაში, ბატონ ლევან დავითაშვილის ხელმძღვანელობით და ჩვენ გვექნება ინტენსიური მუშაობა ჩამოვიდან საუკეთესო გამოცდილებას ევროპიდან, ვინც გააკეთა აღნიშნული ასე ვთქვათ სოციალური რეფორმა, სოციალური პოლიტიკის რეფორმა და ვფიქრობ ესეც გასარგებლო იქნება ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი მოსახლეობისთვის. მთავრობა საპარტნიორო ფონდის რეფორმას იწყებს, მოხდება რებრენდინგი და საპარტნიორო ფონდ საქართველოს განვითარების ფონდი დაერქმევა. სამაგიეროდ ჯერ კიდევ უცნობია, რა იქნება მისი დაფინანსების წყარო. ამ სქემაზე მთავრობა ჯერ კიდევ ვერ ჩამოყალიბდა. არადა სექტემბერში ეკონომიკის მინისტრი ამბობდა, რომ ფონდის ბიუჯეტიდან დაფინანსება საუკეთესო გამოსავალი იქნებოდა მისი კონტროლისთვის. დღეს კი ნათია თურნავა აცხადებს, რომ ეს გადაწყვეტილება მიღებული ისევ არ არის. საპარტნიორო ფონდის რეფორმირებისთვის საჭირო საკანონმდებლო ცვლილებები პარლამენტში დეკემბერში შევა. საუბარი არის იმაზე, რომ შეიცვლება მენეჯმენტ სტრუქტურები, პირველ რიგში იარსებებს დამოუკიდებელი პროფესიული ნიშნით შერჩეული სამეთვალყურო საბჭო. დღემდე სამეთვალყურო საბჭოში უშუალოდ მთავრობის წევრები მონაწილეობდნენ, რაც არის პირდაპირ გეტყვით ანაქრონიზმი, აღარ შეესაბამება უკვე თანამედროვე რეალიებს. ჩვენ სხვა მსხვილ სტრატეგიულ სახელმწიფო საწარმოებშიც, მაგალითად ელექტროსისტემაში და სხვაში, უფრო პროფესიული ნიშნით შერჩეულ დამოუკიდებულ სამეთვალყურეო საბჭოს წევრებს ნიშნავთ. იგივე მიდგომა იქნება აქაც, მთავრობის წევრების ნაცვლად იქნება დამოუკიდებელი პროფესიული ბორდი და საპარტნიორო ფონდის მენეჯმენტს გარკვეულ პერიოდში დაევალება, რომ საპარტნიორო ფონდის ფინანსური, ასე ვთქვათ, აუდიტი და რესტრუქტურიზაციის გეგმა მომზადდეს, რაც იმას ნიშნავს, რომ საბოლოო ჯამში ის უნდა იყოს უფრო ძლიერი ფინანსურად, უფრო თვითკმარი და მდგრადი ამ თვალსაზრისით, სხვადასხვა პრობლემური აქტივებისგან განთავისუფლების, ასე ვთქვათ, და მათი განკარგვის გეგმაც დაიდება. როგორ დაარეგულირებს ხელისუფლება ფარმაცევტულ ბაზარს და მედიკამენტების ფასებს, ეს დეკემბერში გვეცოდინება, როცა მთავრობა შესაბამის საკანონმდებლო ინიციატივას პარლამენტში წარადგენს. აღნიშნული შესახებ პრემიერ-მინისტრმა მთავრობის ხდომაზე ისაუბრა. შეგახსენებთ, ირაკლი ღარიბაშვილმა არაერთხელ დაანონსა, რომ ქვეყანაში წამლების ფასები ძალიან მაღალია და ეს პრობლემა უნდა გადაიჭრას. ასევე პრემიერის ინიციატივაა, რომ სამედიცინო ჰოლდინგები დაიშალოს. ფარმაცევტული ბაზრის შესაბამისი ახალი ინიციატივა, საკანონმდებლო ინიციატივა, კანონპროექტი წარდგენილი იქნება პარლამენტში დეკემბრის თვეში. ასეთი არის ჩვენი სურვილი და რა თქმა უნდა ჩვენ ინტენსიურად ვიმუშავებთ პარლამენტთან ერთად ამ საკითხზე. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის განცხადებით, ელექტროენერგიის გარანტირებული შესყიდვის მექანიზმმა 2014-15 წლებში თავისი როლი შეასრულა და მისი დახმარებით საკმაოდ ბევრი მცირე ელექტროსადგური განვითარდა. თუმცა დღეს სახელმწიფოს ამ მექანიზმით ახალი ობიექტების დაფინანსების ფუფუნება აღარ აქვს. ასე პასუხობს მინისტრი ენერგეტიკის სექტორს, რომელიც ელექტროენერგიის გარანტირებული შესყიდვის მექანიზმის აღდგენას ითხოვს. ამასთან ერთად მინისტრი ირწმუნება, რომ ენერგეტიკული ბირჟა 2022 წლის მარტში აუცილებლად ამოქმედდება. ფორმის მექანიზმი იყო ეგრეთ წოდებული PPA, ანუ გარანტირებული შესყიდვის ტარიფი, როდესაც ის მოქმედებდა, როდესაც სახელმწიფო და კერძოდ ენერგეტიკული ბაზარი, ენერგეტიკული სექტორის კომერციული ოპერატორი ESCO იღებდა თავის თავზე სრულ რისკებს, რომ კონკრეტულ ფასად, როგორიც არ უნდა იყოს საბაზრო ფასი, მოხდებოდა შესყიდვა ელექტროენერგიის გენერაციის. 2014 წელში, 2015 წელში, როდესაც იყო შემოღებული პირველად ეს მექანიზმი, მან თავისი როლი შეასრულა, იმიტომ რომ საკმაოდ
ბევრი მცირე ჰიდროსადგური განვითარდა ამ მექანიზმის წყალობით, თუმცა ეს არის, ისე ვამბობ, თითქმის 100%-იანი გადაზღვევა, რისი ფუფუნებაც სახელმწიფოს ახლა დღესდღეობით არ გააჩნია. აქედან გამომდინარე, ბირჟა ეს არის უფრო ასე ვთქვათ, თანამედროვე მექანიზმი, რომელიც წარმოდგენილია როგორც ჩვენს რეგიონში, ასევე ევროპულ ქვეყნებშიც. აქ ხდება უფრო საბაზრო პრინციპზე დაყნობით ფასის ფორმირება, თუმცა სახელმწიფო კლავაც იტოვებს ესეთ ბერკეტს, რითიც დაეხმარება ბირჟის ზევით, ასე ვთქვათ, მცირე დეველოპერებს, მცირე ჰიდროსადგურების, ქარის ამ მზის სადგურების ინვესტორებს. ეს ხდება ეგრეთ წოდებული ფიდინგ პრემიუმი, რომელიც სრულად არა, მაგრამ ნაწილობრივ, მხოლოდ 1.5 ცენტის ფარგლებში თითო კილოვატ-საათზე დამატებით გარანტიას და დახმარებას აძლევს. პრემიერი საქართველოს მოქალაქეებს მაღალ ეკონომიკურ ზრდას ულოცავს. როგორც ირაკლი ღარიბაშვილმა მთავრობის ხდომაზე განაცხადა, საქართველოში დაფიქსირებული ეკონომიკური ზრდა ევროპაში უპრეცედენტოა. მან წინასწარ ისაუბრა ოქტომბრის თვიან შიდა პროდუქტის ზრდაზე და თქვა, რომ 10 თვეში საქართველოს ეკონომიკა ჯამში 10.5%-ით გაიზრდება. მისივე ინფორმაციით, ოქტომბერში ეკონომიკური ზრდის პროგნოზი დაახლოებით 7%-ამდეა. საქსტატი ოქტომბრისთვის ეკონომიკური ზრდის წინასწარ მონაცემებს ხვალგამო აქვეყნებს. წინასწარ მინდა გითხრათ, რომ ეკონომიკური ზრდის პროგნოზი ოქტომბრისთვის, მაჩვენე ზრდა არის დაახლოებით 7%-ამდე, რაც ჯამში 10 თვეში გამოდის 10.5%. ეს მართლაც უნიკალური, უპრეცედენტო, ასე ვთქვათ, მაღალი ზრდა არის მთელს რეგიონში, კი არა მთელს ევროპაში, ასე რომ კიდევ ერთხელ გილოცავთ ამ ძალიან სასრულ ამბავს. გაზრდილი ვალის გამო საქართველოს მთელმა მოსახლეობამ წლის განმავლობაში 2-3 თვე უფასოდ უნდა იმუშაოს, რომ პროცენტი გადაიხადოს. ამის შესახებ ესპანელმა ბიზნესმენმა ოლეგოსინოვსკიმ გადაცემა Forbes Talk-ში განაცხადა. მისი თქმით, სესხის პროცენტის მომსახურება განვითარებადი ქვეყნებისთვის უფრო ძვირიჭდება, ვიდრე განვითარებულებისთვის. შესაბამისად, ოსინოვსკის განცხადებით ეს ნიშნავს, რომ მთლიანი შიდა პროდუქტის ძალიან დიდი წილი ამ ვალის მომსახურებაზე წავა. როცა საქართველოს სახელმწიფო ვალი 40-დან 60%-ამდე გაზარდა, ეს ნიშნავს, რომ მთელი წლის 20% უფასოდ უნდა იმუშაო. ანუ საქართველოს მთელმა მოსახლეობამ წლის განმავლობაში 2/3 სამი თვე უფასოდ უნდა იმუშაოს იმისთვის, რომ ამ 20%-ს მოემსახუროს. ვალს, რა თქმა უნდა, შენი შვილები გადაიხდიან, მაგრამ შენ 20% მთელი წლიდან უნდა მოემსახურო ვალს. ანუ 5% 1/10 მთელი წლის უნდა იმუშაო უფასოდ მხოლოდ იმისთვის, რომ გადაიხადო პროცენტი. მეღუნეებს გლობალურ ბაზარზე საკუთარი პროდუქციის გაყიდვისთვის სრულიად ახალი პერსპექტივა ეხსნებათ. ვივა ტოკენი სწორედ ასე ჰქვია პირველ ციფრულ ვალუტას, რომელიც ღვინის ინდუსტრიაზეა მიბმული. როგორც BMG-ს ვივა ტექნოლოჯის უფროსმა ვიცე-პრეზიდენტმა ლევან ბოძაშვილმა განუცხადა, სხვა ციფრული ვალუტებისგან განსხვავებით ვივას მკვეთრი მერყეობა არ ახასიათებს, რადგანაც მის უკან 350 მილიარდიანი გლობალური ღვინის ინდუსტრია დგას. ვივა გამაგრებულია ღვინის კომპანიების მარაგებით, ამას დამატებული დეცენტრალიზებული ფინანსების და ვივექსის სისტემა, რომელიც ახლა შევქმენით. წარმოიდგინეთ, თქვენ კომპანიაში მოგაქვთ ღვინო გასაყიდად, ჩვენ კი ფულს წინასწარ გაძლევთ, აცხადებს ლევან ბოძაშვილი. მისივე თქმით, ამ სისტემის მეშვეობით ქართული ღვინო გადის ძალიან დიდ ვირტუალურ ბაზარზე. კომპანიის ვიცე-პრეზიდენტის თქმით, ანგარიშწორება დოლარში ან ევროშია შესაძლებელი, თუმცა ვივას ეკვივალენტით. საქართველოსთვის სპეციალურად დეკემბრის ბოლოს დავასრულებთ ამ პლატფორმის გაშვებას, კეთდება სპეციალურად საქართველოს გლობალური ბლოკჩეინის პლატფორმა. მთელი ღვინო გაიყიდება სპეციალურად ამ პლატფორმას. თუ თქვენ აწარმოებთ კარგი ხარისხის ღვინოს, პრემიუმ ხარისხის ღვინოს, თქვენ უნდა შეიძინოთ ვივა ტოკენი, რაც მოგცემ საშუალება შემდეგი რაღაცების: გაყიდოთ ამ გლობალურ პლატფორმაზე თქვენი ღვინო ისე, რომ არც არაფერი არ გააგზავნოთ, მოახდინოთ თქვენი ღვინის ტოკენიზაცია, ანუ მისი ხარისხის ვერიფიკაცია ბლოკჩეინზე, რაც ნიშნავს იმას, რომ ასეთნაირად ვერიფიცირებული ღვინო ნებისმიერ მსოფლიოს წერტილში ნიშნავს, რომ ის არის მაღალი ხარისხის და მასში არ იქნება ცუდი ღვინო. მიიღოთ დივიდენდი კონსორციუმისგან, სხვა გაყიდვებისგანაც და სრულად აკონტროლოთ მთელი საწარმოო პროცესი. ამაში იქნება ჩართული ექსპორტ-იმპორტი, შესაბამისი ბიუროკრატიული ელემენტები, ასე ვთქვათ, შემცირებული მაქსიმუმამდე. და რაც ყველაზე მთავარია, ჩვენ უკვე ავიღეთ სახელმწიფოს წინაშე ვალდებულება, და რადგან ამ ყველაფერს ვაკეთებთ საქართველოდან,
ჩვენ არამხოლოდ ვქმნით ოქროს სტანდარტს მთელი მსოფლიოსთვის და ამას ვიწყებთ საქართველოდან, გაორმაგება მომდენო 2 წელიწადში საქართველოს ღვინის ექსპორტის. თუ ახლა არის 120 მილიონი დოლარი წლიური, ჩვენ 300 მილიონ დოლარამდე ავიყვანთ საქართველოს ღვინის. ეს მარტო თქვენ რასაც გავაკეთეთ. მარტო ჩვენ რასაც გავაკეთეთ. რასაც ამერიკისა და ევროპის ცენტრალური ბანკები აკეთებენ, არის ყველას ძარცვა. ასე ეხმაურება ესტონელი ინვესტორი ოლეგ ოსინოვსკი პანდემიის პერიოდში ამერიკის შეერთებული შტატებისა და ევროპის ცენტრალური ბანკების მიერ გატარებულ პოლიტიკას. მისი თქმით, ბაზარზე ფულადი რესურსების მიწოდებამ გაზარდა ინფლაცია, ვალები და გამოიწვია ადამიანების გაღარიბება. კითხვაზე, რა პოლიტიკა უნდა ეწარმოებინათ ცენტრალურ ბანკებს, რით შეიძლებოდა წინააღმდეგობა გაეწიათ ამ ყველაფრისთვის, გარდა იმისა, რომ ბაზრისთვის ფულადი რესურსები მიეწოდებინათ, ოსინოვსკი ამბობს, რომ ეგრეთ წოდებული სუსტი მოთამაშეებისთვის გაკოტრების საშუალება უნდა მიეცათ. მათ ჩვენ ყველა გაგვაღარიბეს და ყოველდღე ვღარიბდებით. აი ახლა მე და შენ ვსხედავთ. შენ ჯიბეში გაქვს მაგალითად 100 ლარი. ხვალ ეს ფული იქნება 99.99, ზეგ 99.98. ეს ფული აქტივი აღარაა, თუ გაქვს რაღაც კონკრეტული თანხა. დღევანდელობაში მას კარგავ. ბაფეტის სიტყვები რომ მოვიშველიო, ინფლაცია ეს კორპორაციული სოლიტერი ყველაფერს ჯამს. თუ დღეს იმაზე მეც არ გამოიმუშავებ არსებული ფულით, ვიდრე ინფლაციაა და ჩვეულებრივ ასე არ ხდება. ანუ ადამიანი, რომელიც თანხა საპენსიო დაგროვებს, ან დეპოზიტზე ინახავს, ან უბრალოდ თუ ფულს აგროვებს რაიმე საყიდლად, ხვდება რომ თუ ახლავე არ იყიდის, მას უბრალოდ ვეღარ იყიდის. ანუ ფული აქტივი აღარ არის, ეს სრულიად ახალი რეალობაა. საპენსიო სააგენტო საინვესტიციო მანდატის გაზრდას ითხოვს და მთავრობასთან და ეროვნულ ბანკთან მუშაობს. როგორც საპენსიო სააგენტოს უფროსი საინვესტიციო ოფიცერი განმარტავს, ისინი ხედავენ სივრცეს შესაბამისი საკანონმდებლო ცვლილებებისთვის, რომელიც საპენსიო სააგენტოს უფრო მოქნილს გახდის და არ შეუზღუდავს, მაგალითად, კერძო კაპიტალში მონაწილეობას და თუნდაც პირდაპირ სესხის გაცემას. დღეს მოქმედი კანონით საპენსიო სააგენტოს შესვლა მხოლოდ ტრადიციული აქტივების კლასებში შეუძლია, როგორიცაა ობლიგაციები და აქციები და ასევე საბანკო დეპოზიტები. ჩვენ მაგეთ არ შეგვიძლია ერთ ინვესტიციაში 10%-ზე მეტი შევიდეთ, ანუ ერთ კომპანიის დონეზე ინვესტიციაში. ხო, თუ კომპანიამ რამოდენიმე მისია გაკეთა, ერთი იმისის 20%-ზე მეტი ხდება შეგვიძლია. ჩვენ ვფიქრობთ, აი ამ მიმართულებით შეიძლება ოდნავ გაფართოვდეს მანდატი. ეს არის ერთი რაც შეიძლება, ასე ვთქვათ, ყველაზე მსუბუქად ვთქვათ, ასევე აქტივების კლასების მიმართულებით, ანუ ამიტომ ჩვენ შეგვიძლია შევთვლა, ესე ვთქვათ, ხო, ტრადიციულ აქტივის კლასებში, როგორც არის ფინანსური ფასიანი ქაღალდები და სავალო ფასიანი ქაღალდები, ანუ ობლიგაციები და აქციები, ხო, და საბანკო დეპოზიტები და ასე შემდეგ. ჩვენ ვფიქრობთ, ეს საკმაოდ სწორი აქტივების კლასების ჩამონათვალია. კანონი ამას საკმაოდ სწორად მიმოიხილავს, მაგრამ კარგი იქნებოდა, რომ კიდე რამოდენიმე აქტივის კლასი დაემატოს, როგორც არის მაგალითად კერძო კაპიტალში შესვლა, გამოიყენებ ინგლისურ ტერმინს, ესე ვთქვათ, direct lending-ი, ანუ პირდაპირ სესხის გაცემა და დიდ, ესე ვთქვათ, კერძო პროექტში, სინდიკატში მონაწილეობის მიღება და ასე შემდეგ. ანუ ნახოთ, რამდენად ეს შესაძლებელი იქნება, იმიტომ ამას კიდე მეტი ანალიზი ჭირდება. როგორც საინვესტიციო ბანკების, ისე თავად საფონდო ბირჟის წარმომადგენლები სრულად იზიარებენ საპენსიო სააგენტოს მიზანს აქტივების მეტად დივერსიფიკაცია მოახდინონ და საკმაოდ მკაცრი საინვესტიციო პოლიტიკა შერბილდეს. ამ ეტაპზე, როდესაც მხოლოდ საბანკო პროდუქტების და მხოლოდ სახაზინო ვალდებულებების საინვესტიციო პორტფელი აქვს, მანდამაინც არ აქვს სალაპარაკო სააგენტოს და გვესმის მათი თვითონ აქტივების დივერსიფიკაციასთან დაკავშირებით და მნიშვნელოვანია, როდესაც ძალიან მნიშვნელოვნად იზრდება წლების განმავლობაში საპენსიო დანაზოგების ფონდი, მნიშვნელოვანია, რომ იზრდებოდეს დივერსიფიკაცია. ამას შეიძლება თავისი ხელშეწყობა. საპენსიო ფონდს საინვესტიციო პოლიტიკა აქვს ძალიან შეზღუდული კანონით. ფაქტიურად მათ ხელფეხი აქვს შეკრული რა, ბევრს ვერაფერში ვერ ანთავსებენ გარდა დეპოზიტებისა. და როგორც ჩვენ მოვისმინეთ დღეს საპენსიო სააგენტოს მეშვეურებისგან, ისინი აპირებენ, რომ ეს საკითხი წამოჭრა მთავრობასთან და ზედამხედველთან, ეროვნულ ბანკთან და მიაღწიონ იმას, რომ მათ ჰქონდეთ მეტი მოქნილობა თავიანთ საინვესტიციო პოლიტიკაში და თუ ეს ასე მოხდება, მაშინ დარწმუნებული ვარ, რომ ამ თანხის გარკვეული ნაწილი უკვე კაპიტალის ბაზარზე გამოვა, საფონდო ბირჟაზეც მოვა და იმ ქართულ კომპანიებს, რომლებსაც გამოშვებული აქვთ ფასიანი ქაღალდები საქართველოს საფონდო ბირჟაზე, ან აპირებენ უახლოეს მომავალში რომ გამოუშვან, ექნებათ საშუალება, რომ მოიზიდონ სწორედ ეს კაპიტალი საპენსიო ფონდიდან. საპენსიო სააგენტოს დირექტორის გიორგი დანელიას განცხადებით, საპენსიო დანაზოგების ამონაგები ინფლაციას აჭარბებს. მისი ინფორმაციით, საპენსიო ფონდის შექმნიდან დღემდე ინვესტირებული საპენსიო დანაზოგების ამონაგები დაახლოებით 30%-ია. დანელია განმარტავს, რომ ეს 5-6% მეტია ვიდრე ამ პერიოდის განმავლობაში დაფიქსირებული ჯამური ინფლაცია.
მისივე თქმით, მაღალი ინფლაცია ზოგადად ქვეყნისთვის დიდი გამოწვევაა, თუმცა შემცირების მოლოდინი აქვთ. ზოგადად მაღალი ინფლაცია ეკონომიკისთვის საკმაოდ დიდი გამოწვევაა, გამოწვევა დანაზოგებისთვისაც ბუნებრივია, თუმცა ჩვენი მოლოდინი არის, რომ ინფლაციის მაჩვენებელი დაიწყებს კლებას და გრძელვადიან პერსპექტივაში ჩვენ როგორც შექმნის დღიდან დღემდე ასევე სამომავლოდაც გრძელვადიან პერსპექტივაში ჩვენი ამონაგები ჩვენს ინვესტიციაზე უფრო მეტი იქნება ვიდრე ინფლაცია. ჩვენ რო შევაფასოთ შექმნის დღიდან დღემდე ჩვენი ინვესტიციის ამონაგები არის დაახლოებით 23%, 30%. ამ დროის ინფლაციას რო შევადაროთ დაახლოებით 5-6% მეტი არის ჩვენს მიერ მიღებული სარგებელი ვიდრე ამ პერიოდის ჩამური ინფლაცია. ენგურჰესის კაშხალზე პირველი ტურისტული მარშრუტი გაიხსნა, როგორც BMG-ის სახელმწიფო კომპანიის ენგური ატრაქციის დირექტორმა ნიკოლო ზანთიძემ უთხრა, ახალი ტურისტული ატრაქციის მოწყობის ბიუჯეტი 100,000 ლარია. მისივე ინფორმაციით, პირველ ეტაპზე მოეწყო საინფორმაციო დაფები, ასევე აიყვანეს თანამშრომლები, შეიძინეს ავტობუსი გადაადგილებისთვის, ასევე გაიხსნა სუვენირების მაღაზია და ასე შემდეგ. ტურისტულ მარშრუტზე, რომელსაც პროფესიონალი გიდი გაუძღვება, ვიზიტორებს საშუალება ექნებათ მოინახულონ თაღოვანი კაშხლის განსაკუთრებით საინტერესო მონაკვეთები, რომლებიც აქამდე დამთვალიერებლებისთვის მიუწვდომელი იყო. ტურისტული მარშრუტის ხანგრძლივობა დაახლოებით 2 საათი შეადგენს და მისი ღირებულება 20 ლარია. თუმცა სტუდენტებზე, შშმ პირებსა და 6 წლამდე ასაკის მოზარდებზე შეღავათები ვრცელდება. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით, სექტემბრიდან 28 ნოემბრის ჩათვლით საქართველოდან 8000-ზე მეტი ტონა მანდარინის ექსპორტი განხორციელდა. საზღვარგარეთ გაყიდული პროდუქტის ღირებულებამ 4 მილიონი დოლარი შეადგინა. სამინისტროს ცნობით, ამ პერიოდში განხორციელებული მანდარინის ექსპორტის მოცულობა 113%-ით, ხოლო ექსპორტის ღირებულება 109%-ით გაიზარდა 2020 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. მიმდინარე წელს მანდარინის ექსპორტი განხორციელდა რუსეთში, სომხეთსა და უკრაინაში. წყალდიდობის შედეგად გმირთა მოედანზე არსებული ზოოპარკი დაზიანდა. რის შემდეგაც თბილისის ზღვაზე 58 ჰექტარ ფართო მიწაზე ზოოპარკისთვის ახალი ტერიტორია გამოიყო. თბილისის ზოოპარკს ახალი ბინა სწორედ აქ უნდა დაედო. მასშტაბური პროექტის მოწყობა 2017 წელს კახა კალაძის წინა საარჩევნო პროგრამის ნაწილიც გახდა. ალბათ გახსოვთ კახა კალაძის წინა საარჩევნო დაპირება, უბრალოდ გულისხმობ 2017 წელს. მაშინ კალაძე გპირდებოდა, რომ თბილისის ზღვაზე ახალი ზოოპარკი მოეწყობოდა. სამწუხაროდ მას შემდეგ 4 წელიც გავიდა, კახა კალაძემ მერად მეორედ მოსვლაც მოასწრო, თუმცა პროექტის დასრულება ამ დრომდე ვერ მოხერხდა. რა თქმა უნდა, პროექტის მესოურებმა ადგილზე კონკრეტული არეალების მოწყობა მოახერხეს, თუმცა პროექტის გაჭიანურების მთავარი მიზეზი, როგორც ისინი ამბობენ, ფინანსების სიმწირე იყო. თბილისის ზოოპარკის დირექტორი ზურაბ გურიელიძე გუყობა, რომ ბოლო წლების განმავლობაში თბილისის ზღვაზე ახალი მასშტაბური ზოოპარკის პროექტის განხორციელებისთვის შესაბამისი ნაბიჯები კი გადაიდგა, თუმცა მისი თქმით შესაბამისი ფინანსების არქონის გამო პროექტი გაჭიანურდა. მისი განმარტებით იყო არაერთი მცდელობა პროექტში კერძო ინვესტორის ჩართვის, თუმცა ამაოდ. შესაბამისად ის, რაც დღეს თბილისის ზღვაზე ახალი ზოოპარკის ტერიტორიაზეა მოწყობილი, სრულად თბილისის ბიუჯეტიდან არის დაფინანსებული. იყოს ველური გარემო, შეიძლება ცხოველებს უხდება ველური გარემო და თქვა ძალიან შორს იქნება ალბათ ასეთი პარკის სტილი ზოოპარკებისაგან, უბრალოდ აქ ეს ველური სათავგადასავლო გარემო გვინდა შექმნათ. მართალია ეს შედარებით უფრო იაფიჭდება, მაგრამ არც ისე იაფი, რომ ეს ადვილად განსახორციელებელი იყოს. ძირითადად ეს რაც ისეთ ცხოველები, რომლებიც ნაკლებად ხიფათ წარმოადგენენ დამთვალიერებლებისათვის, ამათვის ძირითადად გამოიყენება ესეთი ღია ტიპის ვოლიერები, ხის ვოლიერები, მაგრამ ისეთი არ არის, რომ მათ ადვილად გადალახონ ეს სივრცეები. აი დაახლოებით აი ამ მიმართულებით შესაძლებელია მოხდეს თანხების თქვა შემცირება, ხარჯების შემცირება, მაგრამ არა იმის ხარჯზე, რომ თქვა რომელიმე ვოლიერი ამოვაგდოთ ან რაღაცა. უნდა მოძებნოთ გამოსავალი, როგორ ავაშენოთ ესა თუ ის ვოლიერი შედარებით უფრო, ანუ იმ თანხებში რა თანხებიც გვაქვს. ფაქტია, თბილისის ბიუჯეტიდან ყოველწლიურად გამოყოფილი სახსრები ახალი ზოოპარკის მოწყობისთვის საკმარისი არ არის. ზოოპარკის დირექტორი ამბობს, რომ გამოყოფილი თანხები, როგორც ახალი, ისე არსებული ზოოპარკის ინფრასტრუქტურის მოვლასა და შენახვას ხმარდება. გურიელიძე გვიხსნის, რომ თბილისის ზღვაზე არსებული ზოოპარკის ნაწილის მოწყობა წესით მომავალი წლის ბოლოს უნდა დასრულდეს. მისი თქმით, ახალი ზოოპარკის ამ ნაწილის გახსნაც სწორედ ამ დროსაა დაგეგმილი. რასაურია მიმდინარეობს შენებლება ექსპოზიციის, რომელსაც ქვია აფრიკის სავანა. სადაც იქნება მოთავსებული აფრიკული ცხოველები,
ესაა დიდი ექსპოზიცია, აქ არის ხელოვნური ტბა წყლის ზუმწოვრებისათვის, როგორიც არის მაგალითად ბეჰემოთი და შესაძლებელია კიდე სხვა ცხოველებიც იყოს დამატებული. შენობა მიმდინარეობს ეტაპობრივად. გახსნას ასევე ეტაპობრივად უნდა იყოს, იმიტომ რომ ჩვენ ფიქრობთ, რომ აი აფრიკის სავანის დამთავრების შემდეგ მაშინ რა ცხოველებს ჩამოვიყვანთ და ცირეოდენ ინფრასტრუქტურა, რომლის იმედი გვაქვს, რომ მოვაწრას ვერ მოვასწრებთ ამის დაკეთებას, როგორიც არის ველი წერტილები, პატარა კაფე ან რაღაც ესეთი, მსგავსი იმედი გვაქვს, რომ მომოვალწეს ამას ყველაფერს მოვასწრებთ და შემდეგ უკვე შესაძლებელი იქნება ასე ვთქვათ პირველი ეტაპის გახსნა. თბილისის მერიის ინფორმაციით 2016-20 წლებში ახალი ზოოპარკის მოწყობაში თითქმის 3 მილიონი ლარია დახარჯული. არადა პროექტის ჯამურღირებულება 40 მილიონი დოლარია. 2022 წლის ბიუჯეტის პროექტში გვხვდება ზოოპარკის ხარჯები, რომელიც 4 მილიონ 600 000 ლარია. ამ თანხიდან რაოდენობის ფინანსების მიმართვა მოხდება უშუალოდ ახალი ზოოპარკის განვითარებაში, ამკითხეთ თბილისის მერიას მიმართეთ, რომელიც პროექტის მთავარი დამფინანსებელია. მიმდინარე წელს ახალი ზოოპარკის ტერიტორიაზე მოხდა ჯიხვების ვოლიერის რეაბილიტაცია. მოიხრეშა და დაბეტონდა ვოლიერთან მისასვლელი გზები. ბათუმის ზოოპარკიდან ჩამოყვანილი იქნა ცხოველები, დაიწყო ვოლიერის აფრიკული სავანას მშენებლობის პირველი ეტაპი. მიმდინარეობს პრიმატების ვოლიერისთვის კუნძულისა და წყლის არხის მოწყობა, რაზეც ბიუჯეტის სახსრებით გათვალისწინებულია 1,150,000 ლარი. სამომავლოდ 2022 წელს ახალი ზოოპარკის ტერიტორიაზე იგეგმება ვოლიერის აფრიკული სავანა შენებლობის მეორე ეტაპი, წყალგაყვანილობისა და სადრენაჟე სისტემების მოწყობა. ამ ეტაპზე აღნიშნული ღონისძიებებისთვის განსაზღვრულია 1,100,000 ლარი. აი ასეთია რეალობა პროექტისა, რომლის განხორციელებაზეც საუბარი 6 წელია მიდის. ფაქტია, ადგილზე ინფრასტრუქტურის მოწყობა ზოოპარკის ადმინისტრაციას შეზღუდული ფინანსების ფონზე უჭიანურდება. საქმე კი კეთდება, მაგრამ წლიდან წლამდე გამოყოფილი ბიუჯეტის ხარჯზე, რაც ახალი ზოოპარკის მოწყობასთან ერთად არსებული ინფრასტრუქტურის შენახვას, ცხოველების გამოკვებას და თანამშრომლების ანაზღაურებას ხმარდება. პროექტით არც კერძო სექტორი ინტერესდება, შესაბამისად თბილისის ზღვაზე 48 ჰექტარ ფართობ ტერიტორიაზე ახალი ზოოპარკის სრულად დასრულებისა და გახსნის თარიღი მაინც ბუნდოვანია.